ისტორიული, სოციალური, კულტურული მემკვიდრეობის კეთილ განწყობის ყველაზე ადეკვატური გამოხატულება იყო. პროფესიულ განათლებაზე როდესაც ვსაუბრობ და ყველაფერი სტუდენტებიდან იწყება, რა თქმა უნდა, იწყება ასე. კერძო Und noch einmal willkommen in Georgien. Weil war ich 10 Jahre in Frankreich. Das ist von Magandalen Mishnolovani, Aron. Für andere Metriere, Zakatloschi im Kopfherbit. Wir kaufen Trauben, wir haben 100% eigene Produktion. Ich schäbe das Kaffee, wenn wir uns ab ist, A ist der Machasier. Und Uli, da haben wir was, da du es in Von Chateau Mouhani ist ein Betrieb, der... Und mein Gammut hat dann Schrali Kanoni. Darmstrahlung, Kappenobis, Passazrisi. მეღვინეობა და მევენახეობა სწორედ ის მიმართულებაა, სადაც ძალიან ეფექტური არის სწავლება მუშაობის პროცესში. შესაბამისად, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ორგანიზაციასთან ერთად უკვე დაიწყეთ მუშაობა კერძო სექტორთან და დღეს უკვე მზაობა გვაქვს 10 ქართული ღვინის კომპანიისაგან, რომელიც მზად არის მიიღოს სტუდენტების საწარმოში სამუშაო პროცესში განათლების მიწოდების მიზნით. ეს არის ძალიან პრაქტიკული განათლება. დაგეგმილი არის თანამშრომლობა გერმანულ ღვინის მეღვინეობის ინსტიტუტებთან და ასევე გერმანიის კერძო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად. ვფიქრობთ, რომ ეს იქნება პირველი ნაბიჯები მეღვინეობა მევენახეობის მიმართულებით დუალური განათლების დანერგვის მიზნით. ძალიან მოხარული ვართ, რომ დღეს აქ ვიმყოფებით. აქ ჩამოსულია დელეგაცია ბავარიიდან. ეს ახალგაზრდების სახელმწიფო მეღვინეობის ინსტიტუტში ეუფლებიან პროფესიას. ალბათ ძალიან საინტერესო იქნება შეხვედრა ქართველ და გერმანელ სტუდენტებს შორის. დუალურ განათლებაში კერძო საწარმოების და კომპანიების როლი ძალიან დიდია. მსგავსი თანამშრომლობა კი ეკონომიკის განვითარებისთვის დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. ჩვენ როგორც გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება ყოველმხრივ შევეცდებით ხელი შევუწყოთ ამ ტიპის განვითარებას. ბავარიის მეღვინეობის ინსტიტუტში მე ხელმძღვანელობ მეღვინეობა მევენახეობის მიმართულებას. დღეს ჩვენ აქ ვიმყოფებით სტუდენტებთან ერთად. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ეს ვიზიტი მეღვინეობის უძველეს ქვეყანაში. ინტერესებული ვართ აქ არსებული ტრადიციული ძველი მეთოდების გაცნობით.